ვენერა თხის რქაში, კლასიკურ ასტროლოგიაში არ გვიყვარს ბრჭყალებში ვამბობ ამას, იმიტომ რომ ნახეთ თხის რქა ხო სატურნული ენერგია არის და თხის რქა ეს არის ჩვენთან საკმაოდ თავშეკავებულობა, ხო? ეს არის მარტოობის ენერგეტიკა, ეს არის თავშეკავებულობა, ეს არის როცა მე შინაგანად ჩაკეტილობა მაქვს, რომ მე შინაგანად მინდა აი ვიშლები ემოციურად, რაც უფრო სერიოზულ გარემოში ვარ, რაც უფრო სერიოზულად გამოვხატავ ჩემ თავს, ხო? ანუ ჩემი შარმი, ჩემი სერიოზულობა არის. ხშირად ვენერა თხის რქებს ნახავთ ან შარვალ კოსტუმში, ან სერიოზული ჰაბიტუსით და კლასიკურ, აი უხდებათ აი თანამდებობის ჩაცმის სტილი მაგალითად, ხო? აი ესეთი ფორმა უხდებათ ხოლმე და შინაგანადაც ესეთები არიან. ვენერა თხის რქას ვერ მოხიბლავს მამაკაცი, რომელიც ან ავტორიტეტი არ არის, ან გავლენიანი არ არის მაგალითად, ან იგივე ხო მთვარე თხის რქაზე როცა ვლაპარაკობთ, ხო, მას ემოციური კონტაქტი აქვს, როგორც კი იქ რაღაც სერიოზულ გავლენებზე არის გარემო, გავლენებზე არის. ამიტომ ძალიან მეათე სახლში თუნდაც ვენერა ადვილად იშლება სამსახურში, კარიერაში, რაც უფრო მაგალითად მას თავაზობენ უფროსობას ან ხელმძღვანელობას. კლასიკური ფორმულა არის ვენერა მეათე სახლში, როცა შეიძლება განათლება არ მაქვს არაფერი, უბრალოდ ჰაბიტუსით ისე მოვეწონე უფროსობას, რომ ამიყვანეს, ხო? და ან დამსვეს რაღაცა ისეთ კარგ სამსახურში, რომელიც განათლებით შეიძლება სერიოზული მაინცდამაინც არ მეკუთვნოდა. ანუ უხდებათ ეს თხის რქული გარემო, ესე იგი ჩვენ რო ვამბობთ, რომ ცუდი ვენერა თუ კარგი ვენერა, გააჩნია სად მოვხვდებით. თუ ვიყენებთ ამ ვენერას ენერგიებს, მაშინ მშვენივრად შეიძლება ეს გამოყენებულ იქნას. უბრალოდ ცოტა გვიან მოდის ეს ემოციური გახსნები, გვიან გამოხატავს, სწორედ როგორ არ აქვს თხის რქას განცდები, უბრალოდ გვიან გამოხატავს, თავდაჭერილი არის, ხო, ეს ზედმეტად სერიოზული არის, რომ მან რაღაც სიცილკისკისები და აი ძალიან გრძნობებში გადაშვებები ნახოს ერთადერთი თუ არ არის იქ ნეპტუნი მაგალითად ვენერასთან კავშირში, ხო, ნეპტუნური თევზური ენერგია, ილუზიები და ან მეთორმეტე სახლი თუ არ არის, მაინც ეს სტრუქტურული ვენერა არის, მას უხდება შარმი არის მისი, აი ეს რაღაც თავდაჭერილობა, ეს სერიოზულობა, კარგი ორგანიზატორული მონაცემები აქვს და აი უხდება ის გარემო თუ აი შარვალ კოსტუმით სადღაც ოფისში დადის. ეს არის, ნუ ფაქტიურად, ფანტასტიურად ამუშავებული ვენერა, ესე ვიძახით.